ლასი, თბილისის წყალი, იტერა საქართველო, მადნეული, კვარციტი, რუსთავის აზოტი, ზესტაფონის ფერო, ხრამი ერთი, ხრამი ორი, გარდაბნის მეცხრე და მეათე ენერგობლოკები, ვიტიბი ბანკი ჯორჯია. ეს იმ ობიექტების არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც რუსული კომპანიები საქართველოში ფლობენ. ეს სიაბოლო დღეებში კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური იმ ფონზე, როცა ხელისუფლება თავის პოლიტიკურ ოპონენტებს პრორუსულობაში ადანაშაულებს. ამ ჩამონათვალიდან გამომდინარე, შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ქართულ ეკონომიკას დღეს რუსეთის სახელმწიფო აკონტროლებს. მთავარ კითხვას ლადო პაპავა უპასუხებს. ლადო პაპავა პასუხობს მთავარ კითხვას, ბატონო ლადო, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. გამომდინარე იმ საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალიდან, მე აღარ გავიმეორებ ობიექტებს, ეს არის ყველა სოციალურ ქსელში გავრცელებული სია, ნაწილი მათგან ჩამოთვალე შესავალში. ამ ჩამონათვალიდან გამომდინარე, შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ ქართულ ეკონომიკას დღეს აკონტროლებს რუსული სახელმწიფო? ეს არის სწორედ დღევანდელი გადაცემის მთავარი კითხვა. სალამ, ამ კითხვაზე პასუხს გავცემთ. უნდა ვთქვათ, რომ ეს ჩამონათვალი, რომელიც გავრცელდა, უზუსტობას შეიცავს. თუმცა ზოგიერთი აქედან ამოვიღებ ამ სიიდან, რომელიც უზუსტად ვიცოდი, რომ მხოლოდ ჩამოთვალი მხოლოდ ის, რომელიც ნამდვილად ვიცი, რომ შეესაბამება. მაგრამ რადგანაც გავრცელებულია ეს, ამიტომ უნდა ეთქვათ, მაგალითად, აი ენგურხესის ბედი დღემდე უცნობია. ეს ხელშეკრულება და აქვე უნდა ითქვას, რომ გაზეთმა რეზონანსმა რამდენჯერმე სასამართლოში იჩივლა და ყველა ინსტანცია წააგო პრაქტიკულად. ამიტომ ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით ენგურხეზე, ვერც იმას, რომ დღეს ქართველები აკონტროლებენ, ვერც იმას, თუ რუსებს აქვს რა სტატუსი და ჩვენ ერთი ვიცით მხოლოდ, რომ აფხაზებმა გულისხმობა გამოხატეს, რომ ნაძურგს უკვე ქართველებს და რუსებს შორის რაღაც გარიგება ყოფილა. რა შეეხება ისეთ კომპანიას, როგორიც არის დაუშვათ ენერგოპრო, რომელიც ამ სიაშია მოხვედრილი, ენერგოპრო ოფიციალურად, ფორმალურად ჩეხური კომპანიაა. რაც შეეხება თბილგაზს, რომელიც ყაზმუნაი გაზის საკუთრებაშია, ყაზმუნაი გაზი ოფიციალურად არის ყაზახეთის სახელმწიფო კომპანია. მაგრამ პრობლემა რა არის, იცით? პრობლემა არის ერთი რა. თუმცა არის ის კომპანიები, რომლებიც ცალსახად ვიცით, რომ ნამდვილად. რა თქმა უნდა, არის ასეთი, ახლა ვიტიბი ბანკი პედაპერ ღიათ არის შემოსული. 91 და 92 იგი მეცხრე და მეათე ენერგოპლოკები. ჩვენ ვიცით ამ ბლოკებს რა მნიშვნელობა აქვს თბილისის ელექტრომარაგებში. რა თქმა უნდა, იგივე ახლა ცნობილი არის იგი ვიტიბი, ვიცით ღია აშკარა ის, რომ ოქრო და სპილენძი რუსების ხელში, ესეც ვიცით, ისიც ვიცით ბილაინის აქტიურობა, საკმაოდ პოპულარული სატელეკომუნიკაციო მობილური კავშირის კომპანია. რეალურად რა ხთან გვაქვს საქმე? ჩვენ ამაზე არაერთხელ ვისაუბრია, მაგრამ თემა აქტუალურობას არ გაკლავს. თემა კი ასეთი არის, რომ მოსკოვს აქვს ოფიციალურად გაცხადებული, ლამის უკვე 8-9 წელიწადია, რომ მის გარშემო და არა მარტო მის გარშემო უნდა შექმნას ახალი იმპერია, ლიბერალური იმპერია. და ეს იმპერიაში ქვეყნები უნდა მოაქციოს არა დაპყრობით, არა იარაღით, არამედ ეკონომიკური მექანიზმებით. ანუ შეიძინოს აქტივები და აკონტროლოს, შეიძინოს აქტივები სახელმწიფო კომპანიებმა, შეიძინოს აქტივები მსხვილმა კომპანიებმა, რომლებიც შეიძლება ფორმალურად არ არიან სახელმწიფო კომპანიები, მაგრამ რეალურად კრემლის კონტროლის ქვეშ არიან. და ისoret ამ პროცესში ვართ ჩვენ მოქცეული 2003 წლიდან. მე ტელემაყურებელს ექსპანსიას ახდენს ეკონომიკურს რუსეთი საქართველოსას, შეგვიძლია ასე მოდი პირიქით ვიტყვი, არა თუ მოსკოვი ახდენს ექსპანსიას, არამედ საქართველოს გაუჩნდა ყველანაირი კარები და მოიპატიჟა აქ. იმიტომ რომ აქ არის პროცესი, არა ის, რომ რუსეთი აგრესიულად მოდის, უნდა რომ დაეპატრონოს და რაღაც კონკრეტულ პირიქით საქართველოს თავრობამ გაუხსნა გზა. ერთადერთი კომპანია, რომელიც შემოვიდა ვარდების რევოლუციამდე, ეს იყო რაოესი, შემდეგ ის დაიშალა ინტერაუ, გახდა ერთ-ერთი მის წარმომადგენელი საქართველოში და რაოესმა იყიდა თელასი, გაკოტრებული ამერიკული კომპანიიდან. და მაშინდელმა ოპოზიციამ, რომლის სათავეში დღევანდელი პრეზიდენტი იყო ერთი ალიაკოტი ატეხეს, როგორ შემოუშვა შევარდნაძემო რუსებიო. მაგრამ როგორც კი მოდიან ხელისუფლებაში, თვითონ აღებენ კარებს.
Президент Бушма Умцросма Гаук, мы с гадац котилеп. С гавсерами его приватизация сакет там, так общение бит Италия, ши Португалия, ши Испания, ши Егорский гамой, кота русули компании би. Тауробам шетку это сам приватизацию процесс. Да что там перекитари? Перекит, тауробам есал мы бам приватизация, да. А рамарту приватизация, это теперь центеросом моменте царится, а мазе, Егорцы, сухвалас думс. Საქართველოში ხო მოხდა კერძო ბანკის ნაციონალიზაცია. ნაციონალიზაცია რუსეთის მთავრობის მიერ. Ქონდა ერთდროს ასეთი ბანკი, მას გაერთიანებული ქართული ბანკი ერქვა. Პრივატიზებული იყო ჯერ კიდევ შევარდნაძის მთავრობის მიერ. Დემ პრივატიზებული ბანკის მოხდა ნაციონალიზაცია, როცა მისი საკონტროლო პაკეტი იყიდა თითქმის 100%-იან საკუთრებაში, რუსეთის მთავრობის 100%-იან საკუთრებაში მყოფმა ნეშტორგ ბანკმა. Და ეს დღეს VTB ბანკის სახელით არის ცნობილი. Საინტერესო, ანუ მოხდა ქართული კერძო ბანკის ნაციონალიზაცია რუსული მთავრობის მიერ და ამას ჩვენი მთავრობა მიესალმა. Იმავდროულად უნდა გვაუწყდება, რომ Армс Бербанки, как наги, диги, витиби банкс. Ану, член мезобол сомхечи, ситуация, беврат упрум дзимия, ведре сакартулу, ши кола пери, практикулат русули капитали скалтари, да, мем кония, араевти саинтересо, шехудра, член сомех коллегептан, экономистептан, он любит, сходосва, формачи, сарташерису конференциазе, квимжелия, сагидзе, да, мата апта, сетиве, критикули дамуки деболба, русули компании, бис, актиуробастан, сомхетис экономикаш. Практикулат, Их идет до гачера, если сатармия, она мушаебен, дабл симптолозия, титкмисара мушаебен. Холо, чуентан, практикулат, арцом саршо ушли, а хели русули капитали. А вот себе дуйся обрет, о миса да русули капитали, суртир тобис, да загаулен из темазе. Тум так, манам дегавим еуреп, чем таварки, тва суко схвапорми, тум таварки, тва и о шегудзле туаров, тва тром дрес карту экономика, с русули сахамцы по контролю. Схвапорми дау савам, ки тва сбат ноладу, разниш наус. Საქართველოს თვის დღეს რომ აი ასეთ მნიშვნელოვან ობიექტებს რომლებიც ჩამოთვალეთ უკვე ეს არის იგივე გარდაბნის ენერგობლოკები, მადნეული ფერო, აზოტი თუ სხვა ობიექტები, რას ნიშნავს რომ რუსული ბიზნესის ხელშია ასეთი ობიექტები საქართველოს თანაც ხაზგაუსვავ იმას რომ ისინი არიან მფლობელები, ანუ საკუთრებაში აქვთ და არ არიან მაგალითად უბრალოდ მართვაში ან არა აქვთ თქვათ იჯარით. თანაც ამის პარალელურად ნუ დავივიწყებთ ხელისუფლების რიტორიკას, რომელიც განსაკუთრებით ძლიერი გახდა ბოლო პერიოდში იმას დაკავშირებით, რომ რუსეთში ბიზნესზე გზა გადის აუცილებლად კრემლზე. ანუ კრემლის გარეშე, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ რუსეთის ოლიგარქიული ბიზნესები არის საქართველოში შემოსული? იცით რა, სიტყვა ოლიგარქიულის ყოველ ნებისმიერ შემთხვევაში გამოყენებას მე მოვერიდები, იმიტომ რომ თუმცა ხელისუფლებასთან დაკავშირებულ ბიზნესებს ასე ეძახიან, მაგრამ სხვადასხვა ვარიანტებია და ამიტომ, მაგრამ თავი ეს არის, თვითონ ბატონი ბენდუკიძე როცა ჩამოიყვანა საქართველოს მთავრობაში ერთად საკვანძო პოზზე, მისი ამოცანა იყო სწორედ რუსული კაპიტალის შემოყვანა და მანამ ამოცანას წარმატებით გაართვა თავის იყო პრაქტიკულად ხიდი რუსულ ბიზნესსა და საქართველოს მთავრობას შორის. და აი მაშინ მიდის ეს ასე ვთქვათ დამოკიდებულება, რომ რუსული კაპიტალი შემოვიდეს და რეალურად რა ხდება, კითხვას აკონტროლებს თუ არა დღეს. Амазе пасукски შემიძლია ასე გაგცეთ. Ჯერ სრულად ვერ აკონტროლებს. Дакча რამდენიმე მნიშვნელოვანი ობიექტი. Მაგალითად რომელი? Кинигза. Тех. Ну договоიწყება სამხედრო კინიგზა უკვე რუსების ხელშია. რუსულის კინიგზა მიყიდა, სამხური კინიგზა და სახელი შეუცვალა და სამხრეთ კავკასიის კინიგზა დაარქვა. ახლა სამხრეთის მონაკვეთი რო არის სამხრეთ კავკასიის კინიგზა, რეალ ფაქტობრივად გასაგებია, მაგრამ ამ სახელის დარქმევით რუსეთმა დააფიქსირა თავის ამბიცია, რომ შემდეგი ჯერ უკვე საქართველოსია. დაგვრჩა მაგისტრალური გასადენი, რომელზედაც სწორედ იმ კომპანიისთვის ცდილობდნენ მის მიყიდვას, რომელი კომპანიის ნიშნითაც ცდილობენ ივანიშვილის აკრედიტაციას რუსეთთან კავშირში. რა თქმა უნდა, და ნეტა ამერიკამ
შეაჩერა თავის დროზე 2005-2006 წლებში ეს პროცესი ნეტად და მალამდეც იყო სანამ პრემიერ-მინისტრი ზურაბჟვანია ცოცხალი იყო ისიც მაგ პროექტს უჭერდა მხარს მე აღარ ვლაპარაკობ თვითონ სააკაშვილზე ნოღაიდელზე პრემიერ-მინისტრზე გილაურმოზე როგორც ენერგეტიკის მინისტრზე ბენდუქიძეზე როგორც სახელმწიფო მინისტრზე ყველა ჩართული იყო ამაში და პრაქტიკულად ქართულ მერმა მადლობა უნდა უთხრას ამერიკის შეერთებულ შტატებს რომელმაც დაეხმარა ქართულ ხაზს და საკუთარი მთავრობისგან გადაარჩინა მაგრამ ნუ დაგვავიწყდება რომ დღესაც ახლა ლონდონის ბირჟაზე განთავსებული აქციები როგორც კინიგზის ასევე მაგისტრალური გასადენი ცოტა შენიღბული ფორმით და აი დღესაც მიდის ეს პროცესი, ანუ საქართველოს მთავრობისთვის საკმაოდ კომფორტული აღმოჩნდა რუსულ ბიზნესთან ურთიერთობა. უნდა გვაბიჭდება, რომ დღევანდელი პრემიერ-მინისტრიც რამდენიმე თვის წინ, სანამ ჯერ კიდევ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო და პარლამენტში გამოდიოდა, მან თქვა მნიშვნელოვანი ფრაზა იმის გამო, რომ ფულს უნია არდის შემოვიდეს რუსული კაპიტალიო, მიესალმება ის ამას. დღეს რუს უკვე პრემიერ-მინისტრია. აი ამ ფონზე ნებისმიერი ადამიანის, აქ ივანიშვილზე არ, ნებისმიერი ადამიანის დადანაშაულება, მაგრამ მას რუსეთში ბიზნესი აქვს, გაუგებარია რუსული ბიზნესი მოიყვანეს საქართველოში. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, წეღანეს თქვენ ნაწილობრივ უკვე გაეცით ამ კითხვას პასუხი, შეგიძლია თუ არა დაადასტუროთ კიდევ ერთხელ ის, რომ რუსული ინვესტიციების, რუსული ბიზნესის შემოსვლა საქართველოში უკავშირდება სწორედ კახა ბენდუქიძის ეკონომიკურ პოლიტიკას, რომელიც იყო ეკონომიკური გუნდის სულისჩამდგმელი. მე არ ვიტყოდი ასე ბატონ კახას, მოდი იმაზე მეც ვამკიდებ, თვით არმე ეს უკავშირდება შოლად მიხეილ სააკაშვილის ხედვას, იმიტომ რომ თავიდანვე ძაღია და მიესალმებოდა. სხვათაშორის 2005 წელს იანვარში ქონდა მას შეხვედრა დეპუტატებთან და ერთ-ერთ ასეთ შეხვედრაზე კიდევაც უთხარი, რომ ახლა მზადდება ერთ-ერთი კერძო ბანკის ნაციონალიზაცია რუსული ბანკის მიერ თქო და აღშფოთება გამოხატა რა ხდებაო. რო უთხარი, რომ ეს არის გაერთიანებული ქართული ბანკი და ის უნდა ხელში ჩაიგდო სახელმწიფო ბანკმა და ეს არის ნაციონალიზაცია, ის დამშვიდა, იმიტომ რომ მისთვის სიახლე არ მიტყია. და შემდეგ როცა ეს გარიგება შედგა და მოხდა ნაციონალიზაცია ქართული ბანკისა, ის გამოვიდა და მიესალმა. და ამიტომ ახლა ის ომის თემაც ძალიან სერიოზულია, იმიტომ რომ სწორედ ომის დასრულების შემდეგ პრეზიდენტი სააკაშვილი აკეთებს განცხადებას, რომ მიუხედავად ომისა, მიუხედავად ამ რთული და გაფუჭებული ვითარებისა, იმისა, რომ არ აქვს საქართველოსა და რუსეთს უშუალო დიპლომატიური კავშირი, მიუხედავად ამისა, ის მიესალმება რუსული ინვესტიციებს. და სწორედ ამ დროს იწყება ბილაინის გააქტიურება საქართველოში. 1992 წელი სწორედ არის გამორჩეული 1992-ის გაყიდვით და არა მარტო ამ ორი ხესის გაყიდვით. ინტერრაუს რუსულ კომპანიას მიეცა ლიცენზია 193 მილიონ დოლარი რომ დახარჯოს 3 ახალი ხესის ასაშენებლად. ესეც რა თქმა უნდა ომის შემდეგ არის. ძალიან საინტერესოა, რას ფიქრობ თვითონ ბენდუქიძის ფიგურაზე, მის როლზე აქამდე თუ დღევანდელ დღეს განსაკუთრებით ხელისუფლების წინასაარჩევნო დაპირებების ფონზე, თუმცა მოდით ამ თავარ კითხვას უკვე პასუხი გავცეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, რეკლამის დროა გადაცემაში რამდენიმე წუთში ლადო პაპავასთან ერთად დაბრუნდებით. ლადო პაპავა პასუხობს მთავარ კითხვას, ბატონო ლადო, რა სიტყვით თვითონ კახა ბენდუქიძის ფიგურის შესახებ? რა როლს შეასრულა მან ქართულ ეკონომიკაში და რა როლს ასრულებს დღეს, როდესაც ხელისუფლების რიტორიკა წინასაარჩევნო პერიოდში არის შეცვლილი? ეს აღარ არის ლიბერალური ლრად განწყობილი გუნდის რიტორიკა. საქმე იმაში არის, ახლა თქვენ კარგად დასვით ეს კითხვა, ქალბატონო, აკეთეთ რიტორიკაზე აკეთებთ აქცენტს, თორემ ბენდუქიძეს ლიბერალობა თუ ლიბერტარიანობა არც მანამდე არ ყოფილა, იმიტომ რომ იცით, არ შეიძლება ლიბერტარიანელი ან ლიბერალი იყოს შენთვის და არ იყოს ზოგადად, ხო? როცა ქვეყანაში ერგვეოდა საკუთრების უფლება, ბატონი კახა მთავრობის მაღალ თანამდებობაზე იყო, სხვადასხვა პოსტზე, მაგრამ მე არ მახსოვს, ოდესმე პროტესტი გამოეთქვა რიყეზე, რაც მოხდა აბანოებთან, რაც მოხდა ნებისმიერი სხვა კონების ხელყოფასთან. ამიტომ რიტორიკა იყო განსაკუთრებული კომპონენტი ამ ლიბერალებთან დაკავშირებით, თუ ლიბერტარიანებთან. აქ უკვე სიტყვების თამაშია, მათი კონტექსტიდან გამომდინარე. იმავდროულად, როგორც კი ასე ვთქვათ, იცვლება მთავრობის ხედვა და დღეს ახლა მესმის მთავრობის და მესმის ნებისმიერი პარტიის დღეს არჩევნებზე ვერ გახვალ მემარჯვენე ლოზუნგებით. უნდა გაგვიდე მემარცხენეთ. მემარცხენე ლოზუნგებით გადიან პოლიტიკური პარტიები არჩევნებზე, როცა კრიზისია. და ქვეყანაში არის კრიზისი. სწორედ ამიტომ ყველა უნდა დაპიქდეს მოქალაქეებს, ამომრჩელებს, ქიშმის და ლაბლაბოს.
მერე ზოგი მისცემს, ზოგი არ მისცემს. მაგრამ სწორედ ეს არის ეს კომპონენტი დამვითარებაში. ის ხალხი, ვინც თავის თავს ლიბერტარიანელებად თვლიან, საკმაოდ ლოიალურები აღმოჩნდნენ, მათ შორის ბატონიკახაც, მთავრობის დაპირებებთან დაკავშირებით, რომელთაც მათ პროგრამა დაარქვეს, მაგრამ პროგრამიდან ეს ყველაფერი ძალიან შორს არის. და პრაქტიკულად გახარწყლებულია ყველაფერი ის, რაც აქამდე ითვლება. მაგის აქამდე თვლიდნენ სოფლის მეურნეობას საერთოდ არ უნდა ჩაერიო, ფული არ უნდა დახარჯო. 2000 წელს საქართველოს პრეზიდენტი მივიდა და შეხვდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელმძღვანელობას და თქვა, რომ აქამდეო ჩვენ გვეგონა სოფელში ფული არ უნდა დახარჯო და თვითონ ეკონომიკა განვითარდებოდა, მაგრამ არ ყოფილა ასე, თორმე საჭიროა ფული დახარჯო. მართალია, ამის მერე მაინც არ დახარჯეს და მოიგონეს რაღაც ფანტასტური პროექტი ჰიბრიდულ სიმენტთან დაკავშირებით, რომელიც ასევე ჰიბრიდული ფიასკოთი დამთავრდა. და პრაქტიკულად აი ახლა არის ხუგა დაპირებები, თანაც მას მერე რაც ბატონმა ივანიშვილმა თქვა, რომ მილიარდიანი ფონდი იქნება ყოველწლიურად სოფლის მეურნეობის დასაფინანსებლად, თუ რადგანაც ესენი მოდიან ისევ იმის გათვლით 4 წელი ხელისუფლებაში იქნებიან, ეს 1 მილიარდი 20-ზე გამოროლეს და თქვა 4 წლის განმავლობაში 4 მილიარდი იქნება. ვაპირებდი ჩვენ საუბრის ბოლოს ამ შეკითხვის დასმას, მაგრამ რა კი მოიტანა სიტყვამ, თქვენი აზრით აი ეს დაპირებები ორივე პოლიტიკური ცენტრის დაპირებებს გულისხმობ, როგორც ქართული ოცნების, ასევე ნაციონალური მოძრაობის. დღეს არის უფრო პოპულისტური თუ უფრო რეალისტური? რა თქმა უნდა, გუნდებიდან გამომდინარე შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. იცით რა, მე მაინც არ შემიძლია ვისაუბროთ და გეტყვით, რატო არ შემიძლია სრულად. მანამ სანამ ქართული ოცნება პროგრამას არ გამოაქვეყნებს, მანამდე სერიოზულად საუბარი იმაზე, რომ აი რამდენად რეალისტურია ეს დაპირებები, შეუძლებელია. მე ახლა ვიცი, იქ რამდენიმე ძალიან კარგი ეკონომისტი ყავთ გუნდში და მე მაქვს იმის განცდა, რომ მოველირო რაღაც სერიოზული დოკუმენტი დაიდება. იმავდროულად განცდაზე საუბარი არის, მთავრობამ თავის პროგრამა დადო, რომელსაც დაარქვა პროგრამა, ის არ არის არანაირი პროგრამა, იქ ერთი გრამი დასაბუთებაც არ არის იმისა, როგორ უნდა გააკეთონ ეს ყველაფერი, არის დაპირება. თანაც ისეთი ტიპის დაპირებები, რომელიც წინა პროგრამებში თუ ჩავიხედავთ, იქაც იყო ეს დაპირებები და არც ერთი არ შესრულებულა. სხვა თუ არაფერი, ქალბატონო ეკა, არცუ დიდი ხნის წინ გასული წლის შემოდგომაზე ოქტომბერ-ნოემბერში იყო 10 პუნქტიანი გეგმა. მთავრობის ახალ პროგრამაში სიტყვაც არ არის ნახსენები 10 პუნქტიდან. რამე შეცვალეს, არ შეცვალეს, ხედვა აქვს სხვა თუ არაფერი. ამიტომ რეალურად რო ჩვენ შევაფასოთ ეს დაპირებები, მოდით ამაზე ჯობია ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, როდესაც ოფიციალურად გამოცხადდება არჩევნები. ამ არჩევნებს აუცილებლად მოყვება პარტიების მიერ პროგრამების წარმოდგენა. ალ სავარაუდოდ ნაციონალურ მოძრაობას რაც პროგრამა უნდა ქონდეს, ეს თავრობამ უკვე წარმოადგინა და მეტი დიდი წარმოდგენები არ იქნებიან, ერთი ხელშეკრულება მოამზადეს, რომელიც თავისთავად ეს პაროდიული დოკუმენტია, იმიტომ რომ პრეზიდენტი არ საწერს ხელს, ის ფაქსიმილე არ ადებს, ხატრულად არის, კალიგრაფიულად, კომპიუტერულად. რატომ, როგორ ფიქრობთ, რატომ არის? ვარ ვიცი, ვერ გეტყვით, ეს შეიძლება ტექნიკური ხარვეზია და აბსოლუტურად გაუგებარია იმ დოკუმენტს, ხელს რატო აწერს პარტიულ დოკუმენტს, რატო არ წასხავს პრემიერ-მინისტრი და მას რა თანამდებობა უჭირავს პარტიაში. პრეზიდენტი გასაგებია, რომ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეა, მაგრამ პრემიერ-მინისტრის სტატუსი აბსოლუტურად პარტიული გაუგებარია. და აი, როდესაც იქნება წარმოდგენილი ყველა ეს პროგრამები, მაშინ უფრო ადვილად შეიძლება ვისაუბროთ ამა თუ იმ დაპირების უკან რა რეალური ხე არსებობს და რამდენად მიღწევადია სხვა. დაუბრუნდეთ ისევ რუსულ ბიზნესს, რომელიც ამათულ ობიექტს ფლობს საქართველოში. მიგაჩნიათ თუ არა შესაძლებლად, რომ ეს ობიექტები რაღაც მომენტში გამოყენებული იქნეს რუსეთის მიერ პოლიტიკური მანიპულაციისთვის? რადგან წეღან ვახსენეთ ეს თემა და გავიმეორებ, აგვისტოს ომის დროს პრინციპში არც ელექტროენერგია გათიშულა, არც გაზი და არც ეს ელექტროენერგია პირიქით ღამე უნდა ყოფილიყო განათებული, კარგად დაენახა თვითმფრინავებს, რა იყო დასაბომბი, არა? აეროპორტი იყო დასაბომბი და არა დასახლებული პუნქტები და რატომ უნდა გაეთიშათ ელექტროენერგია? მაშინ რამდენად არის შესაძლებელი, რომ იქნეს გამოყენებული პოლიტიკური? ცით რეალურად არის ასეთი რამ. მე ნამდვილად მე მინდა ფაქტებით ვისაუბრო. ფაქტები კი არის ასეთი. ლიბერალური იმპერიის კონცეფცია ეს არის თვითონ ოფიციალურად აღიარებული მოსკოვის მიერ. და სწორედ იქ არის ეს ჩაწერილი, ეს რაიმე საიდუმლო დოკუმენტი კი არ არის. დღესაც დებს ინტერნეტში ყველა შეუძლია წაიკითხოს და ამაზე მსოფლიო მასშტაბით პოლიტოლოგები საკმაოდ საინტერესო ანალიზს ატარებენ. და პირდაპირ დებს, რომ საჭირო არის ის, რომ მოსკოვს ქონდეს ზეგავლენა ყოფილ საბჭოთა სივრცეზე, ანუ პოსაბჭოთა სივრცეზე, არამარტო ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებზე, არამედ ზოგიერთ სხვა ქვეყანაზე აქტივები შეძენეთ, რომ კონდეს კრემლს, კონდეს ეკონომიკური ბერკეტები ამ ქვეყნებში პოლიტიკური სიტუაციის მართვის. ახლა
Ну да, говорить, чтобы мы серьезно, там, где мы объекты гидхарит, мы все джерджоребит, Москва, вера контролирует. А мы там джер Адрия, Саубари, Мазурес, Беркете, Биамокведе, джер, Уэлла Беркете, Начайк, Дескоч, Торе, Тутауден, Гайши, Пирану, Кодайц, Омокведе, Машины, Хелис, Плебац, Ваша Зелепс, Амис, Болом, Дереализебас. А, Раги, да, там, Тут, Хелис, Плебац, Интерес, Ярис, Исром, Русец, Эсберкете, Бичаук, Дескоч, Радна, Рогорст, Коня, Бобт, Гиат, Шейдзлеба, Русец, Стратегия, Снахот, Хелис, Плебац, Итра, Модит, Асот, Кот, Пакте, Бич, Я то хелису плебис интереси арари. Рато моактининес кердзо банкис национализация русетис тауробас. Рато михидес окроздас пилензис цармореба русепс. Рато михо молапаракеба магистралури гасаденис михидвастан дакавширебит разес висаобротоца холот америкелеби чаревам вихсна. Рато марис эс темеби. Рато михидес омис шемдек ори хеси. Рато мистес гидроэнергетикаши сами хеси вшенеблоба. Сули мас трабахов. Чуэнем тауробару русечи гуагакс электроэнергия экспортзе агарки дулобто. Нахет официалу републикациеби. Ки дулобен русети дан электроэнергияс. Сула царарис, холот русечи гадис. Упромети русети дан шемодис сакартолош. Амас раме дахурул масалазе кер. Официалу статистика. Раса твитон сам тауробот скаруебит сакуек небен. Реалура, тацкобс туара, руарацкобс, хуарга акетебда. А куринаме, шеле бацкобс, политику римосазребебида, миоре, шеле бацкобс, экономикурат. Ну да, говорит, что русский бизнес, коррумпированный бизнес, який, че он вам окоптал, че там, арали масобри коррупция, родесац, масобри коррупции, стволсазрези, да, да, мне не бегантавись, да, марели тур коррупция, арсебов. Да, схвили. Капитали, роца шема, тронмани ктами, арапели арари, и гари, соре, элитурни коррупции, схеме би гамога не бул. Шелебе, эсэ цико, сертерти аргументи, хо, маграм, эрти раме ше, нателли ари. Дрес, тревандел Московс, мис хемзуандел лоба, сацхоб, тревандел Тбилиси, с хемзуандел лоба, эс холапаши гамо и хате, бэмтор экономику ра Тбилиси, хелс арапели ша аручилис, холо политику рат, холапели гаке термиштус ром, Москов ма гааке тос, Абхазеца да Цхинволши, зушта тис раз гау хрдебаро гааке тос. Та тан тайчиро шесаничная позиция, Тбилиси арве лапаракеп. Тбилиси ат сацхоб, сацете агрессиули Москови, колту са лапарако темаро, шекедетам, терия агрессиория, оми шейлеба исев дайцхос, та амитам, Ам национализм из Талгазе, мой пост, да, мы тебе типа хардам череби, да, все кутреби, ну, договориться, чтобы Карзе Монгари са парламенту арчевни. Раче хеба сорит Карзе Монгари са парламенту арчевни. Телебис манзе, да, сахали суплево риторика оппозиции с Сатинаум, деко риторика с Гулисхом, баге були, ко сорит и мазером, а кавширебнен оппонент с Русетан. Тумца, Иванишу Лизгамо, че нам дес хтебода, и ми сапудзолзером, оппозиции с лидереби, Мартла Чадиоднен Москоши, Мартла Кондатик, Пиради кавширеби, Адреби арсебоб да болос да болос, ами издавам ткицебели. Иванишултан мимартебаши, ес риторик аришетсули им туал сазрисит, ром миси Русеттан кавширис дасам ткицеблад, игенебен сторед мис экономикур кавширебс. Имас ром Иванишули бизнес эцеуда сторед Русечи. Формула хелисуфлебис арис асети, ром Русечи гза бизнесе гадис холдам холод шесадзлебелем холд Кремлис гавлит. Рамдена дарис е серьезули аргументи баднолад. Радга намазе саубробе националури телевизиеби амит ძალიან серьезули пропаганда мидис мосахлеобаш. Ари ормаги стандарти, ашкарат ормаги стандарти. Джерти схули бизнеси гадис раткма онда Кремлис Кремлзе, маграм има сам себе деба китхва. Бендукидзе, хойко, русети, зимем рецоло баши, да мачори, са контролеб, да, атомур энергетики, что есть, маканап, че не был, са цармовепс. Йогар пикроп, техла атомур энергетика, а рикнебо, да, кремлис интересепши, да, специал, да, зори, сам сахорис интересепши. Маграб, соре, ти киден, ча мой юханец, батоника, хат, да, сусак, министрат. Да, упрометит, машин, ша, кашули, ацха, дебдоро, ми е телефон, завела пара, кепотис, да, машта, шева, тахмек, да, нишно. Если вы не знаете, что интернет не может быть, то это не может быть фиксировано. А мы спонсор, и дай бог, дебас, это китхва. Иван Ишур, манам деру эхмаребо, дам Тауробас, Пулсадзелев, да, тундаци гиве полиции, реформы. Сахам типа проекты бия, сахам да финансе були, да, сапатруло полиции, сапатруло. Да, машине, с русули пулиари, русули пулиари. Ахла, упрометец, Иван Ишур, сро, Твам, алтавис, мусазребеби, а то мазгадавид оппозиция. Да, уж от руарга да солюк оппозиция, что гаек зелебина, да, и со мьеца пули Тауробич пиздаец, национальный проект бигане хорцелебина. Машины с пули русули арикнеба, да.
Ezeki ragats momentchi rotsa katsma tkva rom mas khedva sheetsvala da unda rom titon vergznob taps komfortulat imtom ki ara ro puli ara ki imtom ro misi tanamozmeebi arian dzimet gomareobashi da man gadatsqito ro sruliat sakartvelos tsuchvalos ara tsalkeuli inektsiebit aramed principolat sheetsvalos kvekhana uga gakhta rusuli proekti da amdros geobnebit qarebi rusuli investitsieebs Kaufsna soret nacionalur mozdraobis khelisupleba vardebis tavroba gaufsna anu realurat ra gvak ert iskhrib tu katsi pulshoulobs rusetshi es aris rusuli proekti kholo katsi romelits solet am pulis gasaketebel biznes epatijeba des biznes shemoqav sakartvelosh titon da tanas rusebi armalaven rato shemodian am biznes gasakhortselebot ro sabolot politikuri merketebi chaigdon khalshi ekonomikuri mekhanizmebis gamoqenebit es turmi ar qopila esas jansaghi ari da midis izeti briquli kommentarebi ro khla zogze khvar shemoideps rusi kartul khakhanas da khvar gaitat ara batono imas shemotana da gatana ki arunda imas unda ro ak movides da ak iqos da ak akontrolos საკმო ცერეზულად ეკონომიკურად სიტუაცია ქვეყანაში და ამას ის კაცი ის თავრობა ეს პოლიტიკური ძალა რომელიც რუსეთში არმალავს და გვაქვს შესანიშნავი მაგალითი ჩვენს მეზობელ სომხეთში რაც იქ ხდება და არჩევანი სამწუხაროდ ჩვენ დღევანდელი თავრობის მიერ სწორედ ამ კუთხით არის გაკეთებული ეს არჩევანი აქ ლანძღონ артикуляციის დონეზე რიტორიკა იყოს ანტირუსული, ხოლო ეკონომიკური ქმედება და არამარტო ეკონომიკური ქმედება აშკარად გამოკვეთილი პრორუსული. მთავარი ყველაზე მეტად აპელირება უბრალოდ ივანიშვილთან მიმართებაში ხდება იმით, რომ ის ფლობდა გაზპრომის აქციების 1%-ს. სხვა ჩვენს გაზპრომის შემოყვანა უნდა. ინფორმაციით ნოემბერში, მაშინ როდესაც წეგანაც გაიცანეთ ხელისუფლება საერთოდ გასადენის მიყიდვას ლამობდა გაზპრომისთვის. ხშირად მიდის ძალიან ამაზე საუბარი და რას ნიშნავს აი თქვენი აზრით ის რომ ადამიანი ივანიშვილი იქნება ეს თუ სხვა რომელიმე პიროვნება ფლობს ამ კონკრეტული კომპანიის აქციების თუნდაც 1%-ს რეალურად რას ნიშნავს როდესაც საბჭოთა კავშირი იშლებოდა და დაშლის პირველ პერიოდში ყველაზე დიდი ფული კეთდებოდა ყველაზე დიდ ეკონომიკაში პოსაბჭოთა სივრცეში ყველაზე მასშტაბური ეკონომიკა ქონდა და აქვს დღესაც რუსეთი თავისი ჯერერთი ბაზრის ზომებით გამომდინარე და მეორე იმ სიმდიდრეებით რომელიც აქ რუსეთს წიაღისეული სახით იქნება ნავთობი გაზი ოქრო თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი და არა მარტო საქართველოსთან არამედ პოსაბჭოთა სივრციდან წავიდა სწორედ ფულის საშოვნელად რუსეთში და პირველი სერიოზული კაპიტალი ის შექმნეს ზოგმა ვერ მოუვარ ამას და საკმაოდ მალე გაკოტროდა ზოგი გავიდა სხვა ქვეყნებში ზოგი დაბრუნდა საკუთარ სამშობლოში და თუნდაც იგივე ახლა კარგად გამიგეთ ნამდვილად არავის ადვოკატობას არ ვაპირებ ახლა მე როგორ გავუწიო ბიძინა ივანიშვილს ადვოკატობა მე მგონი ყველაზე კარგი ადვოკატი ის საქმეებია რაც მან აკეთა ის კეთილი საქმეები რომელსაც ის პრაქტიკულად უანგაროდ აკეთებდა წლების განმავლობაში და როგორც გაირკვა თორმე მისი ქალმოქმედება მილიარდ ნახევარ დოლარზე ყოფილა ასული ეს ხო ფანტასტური თანხა კაცი იგი არის დიდარი მაგრამ ოფიციალურად დაფიქსირებული 6 ნახევარი მილიარდი და დახარჯული ქონია მილიარდ ნახევარი. ეს ფანტასტური თანაფარდობა. რას აკეთებდა თანაც? რა შეიხარჯებოდა ეს ფული? იხარჯებოდა ნაციონალურ ეროვნულ პროექტებში, პროექტებში, რომელიც საჭირო იყო ქვეყნის განვითარებისათვის, რომელიც საჭირო იყო ხშირად ერქმეოდა ნაციონალურ მოძრაობას. და სან და თავრობა ამას იბრალებდა ხან პარტიულ სახელს არქმევდა და ხან არქმევდა სამთავრობო სახელს. ახლა აქედან გამომდინარე ის რომ ივანიშვილს აქვს იქ გაზპრომში წილი ეს ჩემთვის პირადად არ აქვს ამას იმაზე დიდი მნიშვნელობა ვიდრე იმას რომ შეხარ მთავრობა და გაზპრომს ეპატიჟები რომ მოდი ყველაზე დიდი ობიექტი რომელიც არის ენერგეტიკული მოდი და ჩაიგდე ხელში გაძლევო რეალურად იყო ასე 300 მილიონს ითხოვდა საქართველოს მთავრობა გაზპრომიდან. გაზპრომი თავაზობდა მაგისტრალურ გასადეში 150 მილიონს. და შომავალი ფირმაც იყო მოძებნელი ფრანგული ფირმა, რომელიც შომავლობდა საქართველოს მთავრობასა და გაზპრომს შორის. და შემდეგ რო არ ამერიკელები რაღაც შედეგზე გავიდოდა 300 მილიონს, რა თქმა უნდა, გაზპრომი არ გადაიხდიდა, 180 მილიონად, 200 მილიონად შეიძლება გარიგება შემდგარიყო. და ახლა მთავრობა მოიფიქრა უფრო ჩახლართული სქემა
მაგრამ ეს სქემა ჩვენ არანაირად ის რო აქციები იყიდება ლონდონის ბირჟაზე, რა ბირჟაზე წარმომადგენლების დავალების მიცემა შეუძლებელია იგივე გაზპრომისთვის, რომ მათ მოხდნენ მოახდინონ თუ არ თუ პირველად შესყიდვაზე არა მეორედ ბაზარზე მაინც ამ აქციების შესყიდვა. ასე რომ სამწუხაროდ საქართველოს მთავრობას არ გადაუდგამს ის ნაბიჯები, რომელსაც გამოცდილებაც არის ძალიან ბევრ ევროპულ სახელმწიფოში, ამერიკულ სახელმწიფოში, როდესაც გამოდიან ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან და ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, არ ახდენენ ისეთი ობიექტების პრივატიზაციას, რომელთაც შეიძლება სწორედ ზიანი მიაყენოს სახელმწიფოებრივ მთლიანობას, სწორედ ქვეყნის უსაფრთხოებას. ანუ არ არის მისასალმებელი ის პოლიტიკა, რაზეც საუბრობს არაერთხელ ისაუბრა მაღალი ტრიბუნიდან საქართველოს პრეზიდენტმა, როდესაც ის ეპატიჟება პირდაპირ რუსულ ბიზნესს საქართველოში, ამით ახსნა მან სავიზო რეჟიმის ცალმხრივად მოხსნაც, შეჩერებაც. თქვენ თვითონ გაიხსენეთ წეღან ივანე ვერაბიშვილის ნათქვამი, რომელმაც ასევე თქვა, რომ ფულს სუნი არ აქვს. არ არის ეს პოლიტიკა მისასალმებელი? ამას აქვს ერთი ასეთი მცირედი გამართლება, როცა არის, რომ თუ შენ მტერი შემოყავს და ისყიდულობს ობიექტებს, მტერს ნაკლები აქვს სურვილი, რომ დაგბომბოს, იმიტომ რომ თავის ობიექტებს ხვარ დაბომბავს. მაგრამ ეს ძალიან სუსტი არგუმენტია და გეტყვით რატომ. როდესაც რაოესი შემოვიდა საქართველოში და იგივე თელასი იყიდა და ახლა ინტერრაოს სახით სხვადასხვა ელექტროენერგეტიკულ კომპანიებს აკონტროლებს, აღმოჩნდა ძალიან საინტერესო სტატისტიკა, რომ თურმე რაოესი რუსეთში ელექტროგადამცემ ხაზებში ელექტროენერგიას რასაც კარგავდა, ეს რამდენჯერმე აღემატება იმ შესაძლო შემოსავალს, რაც უნდა მიიღო საქართველოში. ანუ მისთვის ეს ბიზნესი არ არის. ეს ის ბიზნესი არ არის, რომელიც გრანდიოზულ დაინტერესებას იწვევს. ამ ბიზნესის უკან უწინარეს ყოვლის არის პოლიტიკური დაინტერესება. ამიტომ ის რო ახლა რუსეთი თუ საჭიროა დაგბომბავს კიდევაც, მაგრამ არ უნდა იმას დაბომბოს, რატო უნდა დაგბომბოს ახლა, როცა ქონდა ამის საბაბი, რომ დაებომბა დაგბომბა კიდევაც. ისეც საკმაოდ მიზანმიმართულად გააკეთა და გაბრძოლებულ ხალხში იცოდა რა უნდა და რომელი ობიექტები. მას აუნდოდა რომ ხალხის წენა გამოიწვია. თუმცა ახლა ხალხის რეაქცია ნებისმიერ შემთხვევაში უარყოფითი იყო, იმიტომ რომ ხლა მე რო თავზე თვითფრინავი დამბოდა, თუნდაც რო ობიექტს გამინადგურებს, მე ამით ბედნიერი ნამდვილად არ ვიქნები. და ეს საყოველთაო ასეთი უარყოფითი განწყობა ქართველებში გამოიწვია ამან ყველაფერმა, იმიტომ რომ დღეს არავისთვის ეჭვი არ არის, რუსეთი არის ოკუპანტი და აგრესორი ქვეყანა. ამას აღიარებს საერთაშორისო თანამეგობრობაც, მაგრამ ცუდია, როცა ამას სიტყვით იძახის საქართველოს მთავრობა, მაგრამ პრინციპიდან ფიცინცავს ბოლო მაკვირებს, შემდეგ ყველანაირად ხელს უწყობს, რომ რუსული კაპიტალი იყოს საქართველოს. დიდი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის. ლადო პაპაო პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში ზურაბაზ მაიფარაშვილთან ერთად დაუბრუნდებით. ზურაბაზ მაიფარაშვილი პასუხობს მთავარ კითხვას. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით. საღამოჩიდობის. ბოლო პერიოდში საზოგადოებისთვის ნაცნობი არაერთი სახე და ძალიან კარგი პროფესიონალი მოხვდა პოლიტიკაში. თქვენ ხართ მათ შორის. რატომ გადაწყვიტეთ წასულიყავით პოლიტიკაში? მე ჩემი განაცხადება ალბათ როგორც ყველა იმ პიროვნება, რომელმაც მიიღო ანალოგური გადაწყვეტილება, გამოწვეულია იმით, რომ ქვეყანა გარკვეულწილად წავიდა მართლა იმ გზაზე, რომელიც არ უნდა წასულიყო. და პირველ რიგში ეს არის უსამართლობის გრძნობა, რომელიც უჩნდება ადამიანს. ხო, თავისთავად მეორე გრძნობა, რომელიც ქვეყანაში, უბრალოდ მე არ მიწევდა ხოლმე ხშირად, ხო, ამ ქვეყანაში თავშად ცხოვრება საქართველოს, სინგაპურში მოღვაწეობდი ძირითადად და როდესაც ჩამოვდიოდი, არაფერი ვიზუალში დავუშვათ, საზღურგარეთ უყურებდი და იცლებოდა ყველაფერი რუსთავი ორის ეკრანზე, მაგრამ ჩამოვდიოდი ქვეყანაში და ხალხის გაჭირება იგივე რჩებოდა, იგივე სიდუხჭირე, იგივე სიყატაკე და ძალიან ძნელია, რომ ესეთ ატმოსფეროში, რაც არ უნდა კომფორტულად გრძნობდეთ თავს ადამიანი, მატერიალურად უყურო შენი მეზობლის და შენი უშოთ ნაცისავის გაჭირვებას. ხო, ძალიან ძნელია ესეთ რაღაცის ყურება და ყოველივე ამან თავისთავად მე დამაშორა საერთოდ საქართველოს, მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც პოლიტიკურ ავანსცენაზე გამოვიდა ესეთი ადამიანი, როგორც არის ბატონი ბიძინა ივანიშვილი, თავისთავად ჩემნაირ ადამიანებს მიაღებია გადაწყვეტილება, რომ ახლა არის დრო ამ ადამიანის გვერდზე დავდგეთ, გავერთიანდეთ და ბოლოს და ბოლოს დავუსვათ. ანუ უფრო მეტად მისმა პიროვნულმა ფაქტორმა გადაგადგა. აუცილებლად, რა თქმა უნდა. ასეთი ვითარება რომ ყოფილიყო. რა თქმა უნდა, მეც არ ჩართულიყო ივანიშვილი, არ შეხვიდოდი. უბრალოდ რომ ყოფილიყავი, დავუშვათ, როგორც არის საზოგადოების რაღაცა ნაწილი კონფორმისტი, აუცილებლად მივიღებდი ყველა იმ შემოთავაზებას, რომელიც მე მქონდა საქართველოს მთავრობისგან და თუ მისმენენ, ალბათ მათთვის არ არის ეს. რა შემოთავაზებები ქონდათ? უცხოხილი, როდესაც ჩემმა მეგობარმა
Гари Каспарова, дахло би тешко целицата на Хеврисукан, така и на рагаца унду да чем тиш карги гајке термина сакратото старо бидан, та чем и саки тхи рата Сингапурши давнишно лигави сакратото сапатио консулат. И хуама за укој ми динаре обда мушоба, ма чорис гакзамен ликонда туке документација сагаре усакме та министру дан Сингапурши, маграм родистат гамучта батони бидинани манишвили да ме мас шеухти, шеухти рогаме ме хата чеми Дамоки дебулоба миси пироне би сад ми да имна би чи сад ми рацма га кета рацма онда есме кола пери ме уреда ме куте план се га дајдо рави тарчем тхоаши конформисто бам кое агар гам од гебода ак сачи Ромар копили кој ван шулц ахуј доди там тан тан дејбаз Ромар копили ко и да бир гетко ита Аллад гетко итро да утак те боди албо там тан дејбаз а видо диамазед ви чхор буди чол брат Сингапурши ме кне бота гарко обли статуси да ну сам цухарот ме цоди не буду рад, чем коханаш и рагаца карги архтеба, маграм гавагрзелебди имас расасагрзелебс, че улебруви адамиани, чем уджакса зрунвас. Ану, акам би арги пикрият политика с чартуазо? Ара, арми пикрия, араз друс арми пикрия, ми ухода отен чаро, че лео бер сегона, тавиз друзеро, сагмаут ахло свихави, სხვადასხვა პიროვნებებთან, რომლებიც პოლიტიკოსები იყვნენ, იყო რაღაც გარკვეული მცდელობა ჩემ პოლიტიკაში, ასე ვთქვათ, დაყოლიების, მაგრამ არასდროს არ დავთანხმებულვარ, ეს ჩემი სურვილი პირველი. ძალიან ბევრი სპორტსმენი აღმოჩნდა კოალიციის გვერდით, ქართული ოცნების გვერდით, მათ შორის არიან მაგალითად ოლიმპიური ჩემპიონებიც, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ კრიზისული სიტუაცია საქართველოში პოლიტიკური თვალსაზრისით იყო არაერთხელ, ეს ადამიანები ასე მასობრივად, როგორც წესი, არ გამოხატავდნენ ხოლმე თავიანთ სიმპატიას თუ ანტიპატიას ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის მართ. დღეს რითი ხსნით ამას? ივანიშვილის ფაქტორის მიღმა ვისაუბროთ, მოდით. კი ბატონო, ვისაუბროთ ივანიშვილის. პრაქტიკულად რა არის, იცით, თუ არ ვწდები მაინც პირველ ეტაპზე, როდესაც ვარდების რევოლუცია მოხდა, ამას მიუხედავად იმისა, რომ ძალიან საკმაოდ პატარა მასა იყო, თუ ასე განვიხილავთ ხალხის გამოსული 20000 30000 იმისათვის, რომ რაღაცა რევოლუცია მოხდეს ქვეყანაში, ბუნებრივად ყველა ადამიანი მხარს უჭერდა იმას, რომ ის რეჟიმი უნდა წასულიყო და ამიტომაც მოხდა ეს ყველაფერი, რაც მოხდა. ყველა ეს ადამიანი ელოდა რაღაცა ახალს, რომ საქართველო წავიდოდა რაღაცა ახალ განვითარების გზაზე. პირველმა ნაბიჯებმა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი პლუსი ჰქონდა ამ მთავრობას, მე მაინც მინდა შეგახსენოთ ელემენტარული პატარა ფაქტები, რომელიც გარკვეული აგრესიით, ასე ვთქვათ, 2004 წლის დასაწყისი, ალბათ ყველას ახსოვს, ხო? არავის არ სიამოვნებს, მე არ ვამბობ იმას, რომ ვიღაცა უნდა იყოს მკალავიშვილის დამცველი, ან იმას არ ვამბობ, რომ ვიღაცა უნდა იყოს ისეთი ფირმის დამცველი, როგორც არის ომეგა, მაგრამ ალბათ გაგახსენებთ იმ ფაქტებს, რეები ხდებოდა მაგ პერიოდში, და როდესაც ტყუების სროლა იყო იგივე ომეგასთან, ტყუების სროლა ჰაერში ვითომ და სინამდვილეში რამის ადამიანებს მოხდა. ესე იგი, ეს რეჟიმი უკვე მოქმედებდა პრინციპში არასწორი მიმართულებით. ანუ თავიდან თუ უჭერდით თვითონ რევოლუციურ ცვლილებებს მხარს? პირველად მე რევოლუციურს არასდროს არ უჭერდი მხარს და არ დაუჭენ რევოლუციურ ცვლილებას, თუმცა მე არ განვიხილავ ამას როგორც რევოლუციას, მაინც განვიხილავ როგორც გარკვეულ შეთანხმებას მაშინ მოქმედ პრეზიდენტთან, ბატონ შევარდნაძესთან. სხვანაირად არ ამგონია, რომ დაუშვათ შევარდნაძეს, რომ იმ პერიოდში დობოდა დარჩენა პრეზიდენტად, მას ჰქონდა ლეგიტიმური უფლება და კიდე დარჩებოდა 6 თვე და წავიდოდა 6 თვის მერე, როგორც იყო პირველი შეთავაზება, ხო? მაგრამ შევარდნაძე პრაქტიკულად დაუთმო ეს თანამდებობა, ალბათ სააკაშვილს, ის იყო გამოკვეთილი ლიდერი ამ პერიოდში და რაც მოხდა, ის მივიღეთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პირადი დამოკიდებულება სააკაშვილისადმი, როგორც პიროვნებისადმი იყო უარყოფითი, როგორც ადამიანისადმი და დადებითი, როგორც ძალიან ნიჭიერი პიროვნებისადმი, მე ამას ყოველთვის ვაღიარებდი. ის არის ბრწყინვალე, რა თქმა უნდა, ორატორი, მაგაში ეჭვი არ არის და ბრწყინვალე მიტინგისტი, ასე თუ ვიტყვით კიდე, და მასებთან მას შეუძლია კარგი მუშაობა, ვიზუალი მას აქვს რეალური ისეთი, რომ მასის აყოლება შეუძლია და ხარიზმა გააჩნია. მიუხედავად ამისა, მე მას მაინც დაუჭირე მხარი, იმიტომ რომ ჩემმა შვილებმა თხოვეს, რომ ეს არის ჩვენი მომავალი. და რა თქმა უნდა, მე მგონია, რომ ყველა მშობლის ვალია, რომ თავის შვილის მომავალს დაუჭიროს მხარი. პირადად მე მას მივეცხმა 2004 წელს, როდესაც იყო საპრეზიდენტო არჩევნები, თუმცა ჩემი ხმა არაფერს არ შეცვლილა, იმ ხელა პროცენტი იყო, მაგრამ 2000 მე ძალიან მესიამონო, რომ იგივე ჩემმა შვილებმა 2006 წელს მე მითხრეს, რომ მომიხადეს ბოდიში იმის შესახებ, რომ მე მაღები ეს ასე გადაწყვეტილება ჩემი თავის საწინააღმდეგოდ. რა შეიძლება თქვენს პოლიტიკურ გეგმებს ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით, თუ აპირებთ, რომ იბრძოლოთ საპარლამენტო მანდატისთვის?
Prasnișos, tu va pire from Vivrzolo, nu vreau să mă vă reclam procesul monacile, este riscat de să-ți scoate ce ni coaliții, mi-e picro pro, vinai de-a mea sacmă, tacti urat mușop, ce n-a rugat politicul partia și aseve coaliții ștapși, albate sunt normaluri procese, i-a nebarom, i-a muste, dau și timp si ași, romelici, ședgeba, coaliții, dar ho, rugat să seti, majoritarat, mi-e arvar da sa helebuli. Ganihile voda, ești cu unii candidaturi? L-am dat ganihile Tbilisi, sertet ubanse, ubanși, magram, s-a bulogat cu tile base, tiro, rom, s-a tras ahal gazde, bistuis, ahal gazde, bistuis, gameția, curire, bada, ahal gazdul Dargi, vinaidan, mai întâi ce mi-e profesidan, gamum dinare, roța patara vihavi, ahal gazda vihavi, coltis megobrobdi, sașuolo, asta chisa da mi-a neptan, da, ehla pirichidro, sașuolo, asta chisa, megobrob, ahal gazda vihavi, da, armici, urtier toba, a când gamum dinare, albat, ce în sahal gazda vihavi, ga țile bit ușualo, damu că de blume mi-e kneba, ușualo megobrob, da, mai drus, sakme, romelsat, med stralop, mi-e veruit cu roama și pe la perivici, stralop, Pramesc mastaulia în Ahalgazdebi, pe uragața s-a cemigamut stilebi danuzi, iar vedem, că nu este ca itanem și omului vechi, deci etche, bai mi s-a dus, s-a parmenit, ar ce vrem și cartul meu, sunt eu, mi-ar trebui să gamur ce. S-a interesat, nu zura, rugurți strategii, mocea drache, rugura fasept, in proceseps, rațuitar de ba, ține să arce nu da, ramaludini, ga cum s-a modit, am tavar kithoas, upasu hoț, are reclamă bloc și am de gat, se mai și reclamistru. Tavar kithva zurabaz mai parashuli pasxobs batno zurab ra sitqvit im protsesebze rogorc vitardeba upro tsort protsesebi tsinas archevno periodchi gavixsenot karaleti gavixsenot mereti rogor fikrobt gagzeldeba dadzabuloba nu mečovi maks ro gagzeldeba dadzabuloba imitoro jererti chven shevdivart Augustus Pazaši, scolazia se odkvati se ti fazaru disa sadamiene bi maksimalul tisuene ben, aramartu sakartveloši, sakartveloši edera bit naklebat ki dei mitoro, zirita dat masa samtsuharot ar gaačinia, iz finanse bilo, cavides da normalurat da isuenus Augustus Tkeltveši. Magram, zirita dat sazvorgaet amerikele bi, europele bi, Augustus Tves, da suene bis tu isekene ben da. Sa akashul stu sa ertot mis tskoribas gadao khedao, tu ma ragaca sudis čadena unda, ovultis, acumulire bachteba în momente rodesat scuela asta tu ești da să ne blatariți asul ești pirul meore am asco bains istorie bia cu sus caraleti mereti da ușati give avigot așnadziani da să ce manam de discuta ești momente rasia să cmecit este tiragatse bisar tamazeru halchit am slelia mi am adamienem suco vegarut zahi rat mohta caraleti ciela tu ce ai suanetit să da zurga hoțel da magalta ara suaneti rasia să cmecit Și cu el Adamia s-a scos o spaneri aura, am șept cu așa, Ivanișvili aura, Pironul aura, ca dați cu etileba, mi se va ca dați cu etileba, ahlu contact și se suliho. Da, rodusat sa cine rămas areșinia, da, pirichit dați om tlienat gația, da, dat gama, țina și es mokmendeps, Adamienez, mi-am axen de ba, igive, tavis droze, zare luganski tu arse, oroș logradi, stama și cu pilișit din Amostan, rodusat sa cine mai erțu, tadre gacira, penalti arda, da, și eu ard nadze, da, sus care și roceam o vidă stadionze, gaxot, ho, halhi, practic, lot gacir, da, în perioada și da, magan gadarcina, didi catastrofis, gan, sage bit, da, cu el. Rus, eu ard nadze, pirat, gariska, da, ce am o vidă stadionze. Amas, lideris, lider, eu sunt sa se ragața sa chete psara, da, cu el am ici stroi, vinare, si vani și lima tațițian, mi-ți mi-i vidden, mișa sa cu irlat, da, le înznelia, ru, se ragața, arda apaso, da, ar și apaso. Aram gonia, ru, ichi, da, ușa, tiseti, zondere, biucne, romle, biți, Ola perze arien samsleli. Ubrol, are leci, ma clarat, smuhta. Este amazrzenie, mi-tor, Adamian, iset kitkhas, romul sat, izleva. Ahistan mi-a marte bași. Ima, schovul sat, s-a dat uzak, schovul sat, met patus, ce ma Adamian, ura, hoda. Asta tira gata sebi zgan, ce n-a zgoul, n-am dula taravart. Sam cuharu taravart, da zgoul, tumca, me, isev da isev, ime de unul, ce n-a martebs, meti, sidinge, riskenat zgoul, tu smoguit, o defșoni lideri, salien gargia, mehșirat camudi orhome, ce m-tu sahci, zgobi, da, nu, ai să rugor câteva, da. Ivanișul, ce s-a ucure, producat cu neva situazero, unda mă uit minut maximal urat, ki de dar ce ori, tu e da, ramena iratuna mi uide, tamar ce neva, unde da, ertina bigiar, nu a gata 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 g
ეს უკვე შინაგანად მე მომატებს ხოლმე ძალიან დიდ ენერგიას და ვიცი რომ არ უნდა გადავგო, ვიცი რომ თუ გამარტყავენ ერთ ლოყაში, ისიც ვიცი რომ უნდა მოვითმირო და მივცე საშუალება ჩემს მეტოქეს ამ შემთხვევაში, რომელიც არასწორად იქცევა და არასპორტულად იქცევა, დაფიქრდეს რომ მეორე არასპორტული ასე ვთქვათ საქციელი არ შეიძლება. ხონდა შეხება კონტროლის პალატასთანაც პირადად თქვენ შემოწირულობით დაინტერესდნენ. რა იქნება? მაინც დავამთავრებ იმაზე თქვენ კითხვაზე რომ რა ის არის, აი როგორ არის. მე ვფიქრობ რომ ივანიშვილო ამ კითხვაზეც გაცავს ხოთ შორის პასუხი, როდესაც გვარო შესაძლებელია ჩემი გათვლები ცოტა ჩამორჩება იმას, რაც მქონდა ოპტიმიზმი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ თავრობას და ნაციონალურ მოძრაობას აქვს ოპტიმიზმის საფუძველი. მათ ძალიან კარგად იციან. ყოველდღიურად ჩვენზე გაცილებით უკეთესად იკვლევენ, რა ხდება საქართველოში. საერთო მიმდინარეობასაც ხედავენ, ხედავენ ასევე როგორ მიდის პროცესები და ასე თუ წავიდა ნორმალურად, როგორც მიდის და უშოთ პროცესი და კარალეთებით და მერეთებით და ასე შემდეგ, მათ მართველობას ოქტომბერში ნამდვილად დაესმება წერტილი. მშვიდობიანად დაესმება ამ შემთხვევაში და მე ვიმედოვნებ, რომ ეს იქნება მშვიდობიანი გადაწყვეტილება ბოლო-ბოლო. ისინი ყველანი ქართველები არიან, ყველანი ერთი ქვეყნის შვილები ვართ და ყველა უნდა დაფიქრდეს იმაზე, რომ ერთ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ ოქტომბრის მერეც. კონტროლის პალატასთან დაკავშირებით დაგისვით შეკითხვა. რა ისტორია იყო ეს? რა ინტერესებდა თქვენ განამორგანოს? მართლა ლოგიკით ნამდვილად მე არ მესმის ამ ორგანოს რა ინტერესებდა. თუ მათ ეჭვი უჩდებათ ნებისმიერ ადამიანზე, შეუძლიათ მათ გაუჩნდეს ეჭვი, ამის პრობლემა არ არის, მაგრამ ადამიანი როდესაც წარადგენს დოკუმენტაციას და მე წარმოადგენ, მე მგონი საკმაოდ ისეთ სოლიდური სინგაპურის საგადასახადოდან მოვიტანე ცნობა, რამდენს ფიქტი, რამდენი ხელფასიდან დაუჩათ სინგაპურის გადასახადს, ამის მერე აღარ უნდა დაისვას იმ კითხვები, უბრალოდ უნდა მიმართონ იმ ორგანიზაციას, რომლის დოკუმენტაციაც მე მიუტანე და თუ მიიღებენ ანალოგიურ პასუხს, უნდა დაამთავრო ამ ყველაფერს და ის ეხლა რამდენს ხარჯავს ზურაზმა იფერაშვილი ან კახიკალაძე თავის ოჯახში ან თავის მეგობრებში ან თავის ნათესავებში, არა ამათი საქმე, ხო? უბრალოდ 23-მდე კითხვა იყო აბსოლუტურად მარაზმატიკული და მე ამას დავარქმევ, უბრალოდ ადამიანებს ცდილობენ, რომ ადამიანები მაქსიმალურად გამოიყვანონ წყობიდან და ეხლა არეკითხებიან საიდან მოიტანა ვიღაცა დაუშვათ სიტყვაზე კრიმინალმა, რომელიც 2-3 დღის უკან გაათავისუფლეს ციხიდან ფული და ეკითხებიან ჩვენს დიპლომატებს და უბრალოდ აჯარიმებენ, რომლებსაც ჰქონდათ ძალიან კარგი სამსახური და ძალიან დიდი შემოსავალი. თუმცა წინა პერიოდში, მაგრამ შეეძლოთ იმ დაგროვილი თანხით კიდე დიდ ხანს და კარგად ეცხოვრათ, ეს სირცხვილია, ხო? უბრალოდ ეს დააჯარიმო და მეორეს არაფერი კითხო კრიმინალს, რომელიც გამოუშვი ციხიდან, ხო? რატო არ აჯარიმებენ იმათ? ვადნაზურა, მინდა ვისარგებლო თქვენი აკოფნით, ლონდონის ოლიმპიადა მიმდინარეობს. რამდენად კმაყოფილი ხართ ქართული სპორტსმენების ასპარეზზე? Ну, ეხლა ის რაც გააკეთა შავდოთვაშვილმა, მე მგონია ყველანაირ კომენტარს სცილდება და მე მაგალითად აღტაცებული ვარ. ისე გამიხარ, მართალი არ მიყურებია ლაივში, ასე ვთქვათ, მისი გამარჯვებისთვის, იმით რომ ამისთვის დრო არ მქონდა, მაგრამ საღამოს რომ მოვიდი მე Facebook-ი გავხსენ და ნუ აწერებული იყო, ისე გამიხარდა რომ ორი პოსტი მე თვითონ დაპოსტე და ნუ ახლა მიულოცე და ყველაფერი ძალიან კარგი რაღაცა მოხდა. მიუხედავად იმისა რომ მე დავუშვათ ჩემ ინტერვიუში მაქვს ნათქვამი რომ სპორტსმენზე ძალიან იმოქმედებს მეთქი ის განსხვავება, რომელიც არის ოქროსა და ვერცხლსა და ბრინჯაოს შორის. მინდა მაყურებელმა არ ვიცი რამდენად იცის ეს და ეს ინფორმაცია მე თქვენ ინტერვიუდან შევიტყვი. ეს არის ყველგან იყო გამოცხადებული რომ საქართველოს არის ლიდერი თავის პრემირების საკითხში ოქროს მედალზე, 1.2 მილიონ დოლარი პრემია. მე მართლა მაინტერესებს და მაინტერესებს კი რა ძალიან გულშემატკივრობ შავდათვაშვილს რომ მან მიიღოს ეს თანხა, რომელიც არის გამოცხადებული. მეორე ადგილზე იყო თვარცები აზერბაიჯანი. აზერბაიჯანი იყო მეორე ადგილზე, მაგრამ აზერბაიჯანს ჰქონდა ადეკვატურად თუ სიტყვაზე 500,000 დოლარი იყო პირველი პრიზი, იქ 300,000 იყო მეორე და 200,000 მესამე, რაც პრინციპში უკეთესია ასეთი ადეკვატურობა რომ მოხდეს და არა დაუშვათ მილიონი და 30,000 იღებს მეორე ადგილზე გასული და 20,000 მესამე ადგილზე გასული. დიდი ხნით ასე ცხოვრობს და როგორ შეიძლება ამ სპორტსმენზე მართლაც მის შედეგზე იმოქმედოს? ორი ვარიანტით, რომ ეს ან ქვეყანა ძალიან ასტიმულირებს და ვიღაცა თulis რო ეს უკეთესი ვარიანტია სტიმულისთვის, ან მეორე ვარიანტი რო ქვეყანა უქმნის ბარიერს ან პრობლემას პირიქით სპორტსმენს რომ ან ვერ აიღოს ოქრო და მე გულშემატკივრობ
გამოვადგიურ უფრო ყველამ, ვისაც კი ოდნავ შანსი მაინც აქვს ოქროს მედლის, ყველამ აიღოს ოქროს მედალი და მიიღოს ეს პრემია, ძალიან გამიხარდება ადამიანურათაც და ამავე დროს კარგი იქნება თუ ჩვენი მთავრობა, რომელიც მხოლოდ თავიანთ ასე ვთქვათ იმაზე ზრუნავენ, სად გაატარონ დრო, რა საათი იყიდონ, რომელი ასე ვთქვათ ჩარვალი ჩაიცვან და რომელმა მასაჟი გაიკეთოს, ასე ვთქვათ კარგი იქნება თუ სპორტსმენი მიიღებს ამ თანხას მათგან. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. ზურაბაზმა იფარაშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობ რომ გვიყურებთ.